აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ევროპის ჩემპიონებსა და პრიზიორებს შეხვდა. თონი კერიჟვაძემ სპორტსმენებს მიღწეული წარმატება მიულოცა. აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით ევროპის მსოფლიო და ოლიმპიურ ჩემპიონატებში გამარჯვებული და საპრიზო ადგილზე გასული სპორტსმენები, ასევე მათი მწვრთნელები ბიუჯეტიდან გაზრდილ საპრიზო თანხას მიიღებენ. ფონდი მილიონ ლარს გადააჭარბებს. ინფორმაცია ვიდეო მასალასთან ერთად აჭარის მთავრობის ადმინისტრაციამ მოგვაწოდა. ძალიან კარგი სიახლე გვითხრეს, გაიზარდა აჭარის საპრიზო ფონდი, რაც ძალიან კარგია. ძალიან დიდ სტიმულს მიცემს ეს, როგორც ჩვენ, ისე ახალგაზრდა თაობას და მწვრთნელებს, რათა მომავალში უფრო მეტი სპორტსმენი იყოს ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატზე. ევროპის, ანუ ვიც ჩემპიონი ვარ, ადა ჩავიღე ოქრო, ორ ჭიჭი, ვერცხლი, აკურაში ბრინჯაო. თავმჯდომარეს შევხვდით დღეს, ვისაუბრეთ ამ პრემიებზე, სტიპენდიებზე და ძალიან მაღფილები ვართ.